ხოველ დღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედიც პირდაპირ ეთერში. Რა ხდება სავალუტო ბაზარზე, უკავშირდება თუ არა ეროვნული ვალუტის გაუფასურება მხოლოდ ობიექტურ მიზეზებს, რამდენად თანმიმდევრული და ადეკვატურია მთავრობისა და ეროვნული ბანკის პოლიტიკა და როგორია პროგნოზი? კვირის მთავარი ეკონომიკური თემით პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Გასული წლის ბოლოს დაწყებული ლარის კურსის გაუფასურების ტენდენცია წელსაც გაგრძელდა. Გასული კვირის ბოლოს საქართველოს ეროვნული ვალუტის კურსი 2014 წლის 7 დეკემბრის ნიშნულამდე დაეცა. Ლარის ასეთი დაბალი კურსი მხოლოდ 11 წლის წინ ფიქსირდა. Საქართველოს მთავრობაში კი ირწმუნებიან, რომ ეროვნული ვალუტის გაუფასურება მათგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო ხდება. Საგარეო თუ საშინაო ფაქტორები რა ხდება რეალურად სავალუტო ბაზარზე, ეკონომიკის კითხვებს ეროვნული ბანკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი, ფინანსური სტაბილურობისა და კონკურენტუნარიანობის კვლევის ცენტრის დირექტორი პროფესორი მერაბ კაკულია უპასუხებს. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. Სტუმარი ეკონომიკში. ბატონო მერაბ, გამარჯობათ. Მოგესალმებით. Ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში ამ მეტად აქტუალურ კითხვაზე. Ეს მე აღნიშნე გადაცემის შესავალში, რომ ლარის გაუფასურების ტენდენცია დაიწყო გასულ წელს და გრძელდება წელსაც. Რა ხდება რეალურად სავალუტო ბაზარზე? Მოგეხსენებათ, რომ სავალუტო ბაზრის კონიუნქტურას განსაზღვრავს მოთხოვნა და მიწოდება. ამიტომ ეს პრობლემაც ჩვენ უნდა განვიხილოთ ამ ორი განზომილების კონტექსტში. მიწოდების მხრიდან ლარის კურსზე მოქმედებს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში საგარეო ვაჭრობა. მოგეხსენებათ, რომ საგარეო ვაჭრობის დეფიციტი 2014 წელს მნიშვნელოვნად გაღრმავდა, რისი მიზეზიც იყო ექსპორტის შემცირება, განსაკუთრებით წლის ბოლო კვარტალში. ეს პროცესი აგვისტოდან დაიწყო, მაგრამ განსაკუთრებით გაღრმავდა ნოემბერში და დეკემბერში. ნოემბერში ექსპორტი, ქვეყნის ექსპორტი დაეცა წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 35%, დეკემბერში დაეცა 20%. ამ დროს ცხადია შემოდინება საექსპორტო შემოსავლებიდან მცირდება და ეს ვარყოფითად მოქმედებს სავალუტო ბაზრის მოთხოვნა მიწოდების თანაფარდობას. ანუ ეკონომიკაში არსებული პრობლემები. დიახ, ერთი ეს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ეს არის ფულადი გზავნილები. მოგეხსენებათ, რომ საქართველოში წელიწადში 1 მილიარდ დოლარზე მეტი ფულადი გზავნილი შემოდის უცხოეთ ქვეყნიდან, მათი ნახევარზე მეტი მოდიოდა რუსეთის ფედერაციიდან. აი მაგალითად, გასული წლის დეკემბერში რუსეთის ფედერაციიდან საქართველოში შემოვიდა $83 მილიონი, მხოლოდ ერთ თვეში, დეკემბერში. Და მიმდინარე წელს ეს მოცულობა, ამ მოცულობამ დაახლოებით 44 ესე იგი მილიონი შეადგინა. ანუ ეს მხოლოდ გზავნილებზე საუბრობა, არა ინვესტიცია. აქ საუბარია მხოლოდ ფულადზე. ანუ კვეთრად დავარდა ფულადი გზავნილების შემოსვლა რუსეთის ფედერაციიდან პირველ ყოვლისა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რუსეთის ფედერაცია ამჟამად ძალიან რთულ ეკონომიკურ ვითარებაშია სანქციების და ნავთობზე სოფლიო ფასების დაცემის გამო. სხვა ქვეყნებიდანაც შემცირდა ჩამორიცხვები, თუმცა განსაკუთრებით რუსეთიდან. უნდა ვივარაუდოთ, რომ მეოთხე კვარტალში ინვესტიციების მოცულობა შემცირდა, თუმცა მონაცემები პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შესახებ მოგვიანებით გამოქვეყნდება, მაგრამ ყველაფერი მიანიშნებს იქითკენ, რომ წინა პერიოდთან შედარებით საინვესტიციო ნაკადების მოცულობაც შემცირდა. ეს რაც შეეხება უცხოური ვალუტის მიწოდების მხარეს. ეხლა შევხედოთ მოთხოვნის ხრიდან ამ სიტუაციას. Ну, მოთხოვნის მხარეს პირველ რიგში ისევ საგარეო ვაჭრობის საიმპორტო ნაწილი განსაზღვრავს. Импорти експортისგან განსხვავებით საგზნობლად გაიზარდა წინა წელთან შედარებით. ეს ზრდა დაფიქსირდა მათ შორის ბოლო თვეებში, როცა ექსპორტი მკვეთრად ეცემოდა, შესაბამისად გაღრმავდა სავაჭრო ბალანსის დეფიციტი და ბუნებრივია, რომ ამან ვარყოფითად იმოქმედა გაცვლით კურსზე. გარდა იმპორტისა გასულით კურსზე ვარყოფითად მოქმედებდა ისეთი შიდა ფაქტორები, მაგალითად როგორც არის საბიუჯეტო ხარჯების ზრდა, განსაკუთრებით წლის ბოლოს მოხდა ეს. Ну, შეთანხმება იყო ეროვნულ ბანკსა და ფინანსთა სამინისტროს შორის, რომ ბიუჯეტის დეფიციტურ ხარჯვას დეკემბერში ადგილი
არ ეკნებოდა დეკემბრის ბოლომდე ეს ასეც იყო, მაგრამ როგორც ჩანს დეკემბრის ბოლო დღეებში მაინც ბიუჯეტის არხებით მიმოქცევაში მაინც გავიდა მნიშვნელოვანი რაოდენობის ფულადი სახსრები, რაც აისახა კიდეც ისეთი მაჩვენებლების მონეტარული მაჩვენებლების ზრდაში, როგორც არის სარეზერვო ფული და როგორც არის ეროვნული ვალუტა მიმოქცევაში. ეს ორივე მაჩვენებელი დეკემბერში გაიზარდა და ეს რა თქმა უნდა შემდეგ უკვე იანვრის პირველ ნახევარში გამოვიდა ბაზარზე. მაგრამ ამავე დროს აღსანიშნავია ეს გარემოებაც, რომ იანვრის თვეში უკვე 15 იანვარში, იანვარამდე მოგეხსენებათ, უნდა საგადასახადო ვალდებულებები შეესრულებინათ გადასახადის გადახდელებს და ამ ვალდებულების შესრულების დროს მათ ჭირდებათ მოგეხსენებათ ეროვნული ვალუტა და ამან გარკვეულწილად გაანეიტრალა თითქოს ის ფულის ასე ვთქვათ მასის ის ზრდა, რომელიც ვთქვათ დეკემბერში მოხდა. ანუ შიდა ფაქტორები შეიძლება ნოემბრის დასაწყისში, უბრალოდ იანვრის დასაწყისში არსებობდა საბიუჯეტო ხარჯების სახით, მაგრამ მერე უკვე, ანუ მე ხელოვაში მაქვს ბოლო დღეები, ამ ბოლო დღეებში არ ამგონია, რომ ბიუჯეტს ან თქვათ ეროვნული ბანკის მიერ გამოყენებულ ფულად საკრედიტო პოლიტიკის ინსტრუმენტებს, როგორც მაგალითად რეფინანსირების აუქციონი, რამე მნიშვნელოვანი გავლენა მოეხდინა დაღმასვლაზე. ესე იგი, არსებობს კიდევ დამატებითი რაღაცა ფაქტორი, რომელიც აი ამ არ ვიტყოდე ჯერ აჟიოტაჟი მაინდამაინც არ შეიმჩნევა, მაგრამ ნუ მისი რაღაცა წინასწარი ნიშნები არის და მე მგონია, რომ ამისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის ეგრეთ წოდებული მოლოდინები, რომელსაც ჩვენი ექსპერტები და ჩვენი საზოგადოება რა თქმა უნდა მაინდამაინც სერიოზულად არ უყურებს და მთელ მსოფლიოში სავალუტო პროცესებს მნიშვნელოვნად მოლოდინები, ნეგატიური მოლოდინები განსაზღვრავს. ეს ნეგატიური მოლოდინები შეიძლება ჩამოყალიბდეს როგორც გარე ფაქტორების აღქმით ეკონომიკური სუბიექტების მიერ, ისე შიდა ფაქტორების და პროგნოზების, ასე ვთქვათ, ნეგატიურობით, ხო? მე მგონია, რომ დღესდღეობით საქართველოში ეს პესიმიზმის ტალღა ეკონომიკური სუბიექტების, იურიდიული და ფიზიკური პირების შორის გაცილებით უფრო ძლიერია, ვიდრე ეს იყო, ვთქვათ, გასული წლის, ვთქვათ, შემოდგომამდე. ასე რომ ყველა ამ ფაქტორის ერთობლიობამ განაპირობა განსაზღვრა ის დისბალანსი, რომელიც შიდა სავალუტო ბაზარზე არის, მაგრამ ხაზგასმით მინდა აქ თქვა, რომ მე მაინც როგორც ამ სფეროს ასე ვთქვათ წარმომადგენელს და ადამიანს, რომელიც პროფესიულად არის დაკავებული ამ პროცესების ანალიზით, მე მაინც მგონია, რომ ეს მაინც უფრო მიწოდების მხარეზე მოქმედი ფაქტორებით არის გაპირობებული. ანუ უპირატესად გარეშე საქართველოს ეკონომიკის საგარეო სექტორში ჩამოყალიბებული ნეგატიური პროცესებით არის უფრო გამპირობებული, ვიდრე ვთქვათ საბიუჯეტო პროცესით და ფულის მასის დინამიკით. თუმცა სუბიექტური მიზეზებიც არსებობს, თქვენ ამაზე ისაუბროთ, იგივე ბიუჯეტთან დაკავშირებით. რატომ გეკითხებით ახლა ამას? მე გადაცემის შესავალში აღვნიშნე, რომ რამდენად ადეკვატური და თანმიმდევრულია მთავრობისა და ეროვნული ბანკის პოლიტიკა, თუნდაც იგივე იქ იმ განცხადებიდან გამომდინარე, რომ ფინანსთა სამინისტრო დაპირდა ეროვნულ ბანკს, რომ არ დახარჯავდა და აღმოჩნდა, რომ დახარჯა. ანუ ეს მაინტერესებს თქვენი გადასახედიდან, ეს პოლიტიკა რამდენად მიზანმიმართულად ხორციელდება? ამ ურთიერთობას ორი მხრიდან შევხედოთ. პირველი მხარე, ეს არის ცენტრალურ ბანკსა და ფინანსთა სამინისტროს შორის ურთიერთობა იმ მიზნით რომ ესე იგი მაკროეკონომიკური სტაბილურობა არ დაირღვეს. Ну, ეს ურთიერთობა ნოემბერ-დეკემბერში საკმაოდ ინტენსიური იყო და მე ვთვლი, რომ დეკემბრის ბოლომდე ეს ურთიერთობა ძირითადად პოზიტიურ ჭრილში ხორცელდებოდა. მაგრამ ეხლა მეორე მხრიდან უნდა შევხედოთ ამას ფისკალური და მონეტარული პოლიტიკის პოზიციებიდან, ხო? ეხლა ფისკალური პოლიტიკა და კერძოდ ხარჯვითი პოლიტიკა სამწუხაროდ მარტო ფინანსთა სამინისტროსზე არ არის დამოკიდებული, გამიგეთ? ანუ ეს არითმია, რომელიც საბიუჯეტო ხარჯვის პროცესში, საბიუჯეტო სახსრების ხარჯვის პროცესში შეინიშნება და მთელი წლის მანძილზე, ამაში მხოლოდ ფინანსთა სამინისტროს ჩვენ
ვერ დავადანაშაულებთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ სამინისტროები და უწყებები ვერ ითვისებენ საბუჯეტო ხარჯებს დროულად, სხვადასხვა მიზეზების გამო აქ ახლა ამას აღარ შევეხებით და შესაბამისად რაღაცა ხარჯები გროვდება, შაშანაც ასე იყო და წელსა წლის ბოლოს დაგროვდა და ახლა ეს ხარჯები ადრე თუ გვიან ხომ უნდა გავიდეს მიმოქცევაში, ხო? ანუ არჩევანი გააკეთა ბიუჯეტის შესრულებასა და ბოლოს მაინც წლის ბოლოს მე ამაში ვერ გავამტყუნებ ფინანსამინისტროს, რაც შესაძლებელი იყო რაციონალურად მაინც ეცადნენ რაღაც დაეცვათ რაღაც ასე ვთქვათ რაღაც ბალანსი დაეცვათ, მაგრამ ნუ წლის ბოლოს მაინც ნიშნულოვანი სახსრები მაინც გავიდა მიმოქცევაში და ნუ მაგრამ კიდე ერთხელ ხასუსან ამას არ უთამაშია მაინც გადამწყვეტი როლი. ანუ თქვენ მაინც ამოთქვა საგარეო ფაქტორები. მაინც ვთქვი რომ აი შემოდინება, აი უცხოური ვალუტის შემოდინება ქვეყანაში სამწუხაროდ წლის მეოთხე კვარტლიდან მოყოლებული მკვეთრად შემცირდა. რაც შეეხება ეროვნული ბანკის პოლიტიკას, გასაგებია რომ ქვეყანაში არის თავისუფალი მცურავი კურსი და ეროვნული ბანკი არ ერევა, მაგრამ ხანდახან უცა საჭიროა ერევა, ინტერვენციის გულისხმობ. უნდა ჩაერევის თუ არა, ეს არის თუ არა ისეთი წონასწორობა, რაც დღეს გვაქვს მიღებული 1.95 არის ოფიციალური კურსი გუშინდელი, საჭიროა თუ არა ეროვნული ბანკის ჩარევა? იცით რა, ეროვნული ბანკის ჩარევას აზრი უნდა ქონდეს აზრი, ხო? ანუ ეროვნულმა ბანკმა ტყუილად არ უნდა დახარჯოს სავალუტო რეზერვები, ისე რომ მას ეფექტი არ ექნება, ხო? რა შემთხვევაში არ ექნება ეფექტი სავალუტო რეზერვების ხარჯოს? მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს დისბალანსი სავალუტო ბაზარზე გამოწვეულია ფუნდამენტური ფაქტორებით, ანუ თუ ეს არის ტენდენცია, რომელიც ღრმა ეკონომიკური მიზეზებით არის გამოწვეული, მათ შორის ექსპორტში, ვთქვათ, პირდაპირ უცხოური ინვესტიციებში, ფულადგზავნილებში და ასევე შიდა რაღაც გარკვეულ პროცესებში, თუ ეს ასეა, ხო, ეროვნულ ბანკმა რამდენიც ამ და ხარჯოს თანხა, ხო, ამით არსებით გავლენას კონიუნქტურაზე ვერ მოახდენს. მას შეუძლია რაღაცა გადახრები, გარკვეული გადახრები, დროებითი გადახრები, მოკლევადიანი გადახრები შეიძლება დაარეგულიროს და რაღაც ინტერვენციების ტაქტიკით შეარბილოს სიტუაცია. მაგრამ მე ვთვლი რომ ამ დღევანდელი მდგომარეობით, ხო, მასობრივი ინტერვენციების გაკეთება ალბათ არ იქნებოდა გამართლებული, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეროვნულ ბანკმა გულზე ხელი უნდა დაიკრიფოს და მოვლენების გარეშე მეთვალყურად გადაიქცეს. მას უნდა ქონდეს ძალიან მოქნილი კომუნიკაცია საზოგადოებასთან. ანუ საზოგადოებამ უნდა იცოდეს რასთან გვაქვს საქმე, რა პროცესები ვითარდება, ობიექტურად უნდა იცოდეს და შესაბამისად ეს აი მაგალითად როცა ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გამოვიდა გასულ წელს, გახსოვთ თქვენ, ხო? მაშინვე დაცხრა პანიკა. ნუ მისმა გამოსვლამ ძალიან პოზიტიური როლი ითამაშა. შესაძლებელი ეს არ არის აუცილებელი, მაინც ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გამოვიდეს და ვთქვათ გააკეთოს კომენტარი, შეიძლება ნუ მისმა მოადგილებმა, შეიძლება სხვა წარმომადგენლებმა ეროვნული ბანკის, ანუ საზოგადოება არ უნდა დარჩეს პროფესიული და ესე იგი ობიექტური ინფორმაციის გარეშე. კომუნიკაციის პრობლემა არსებობს. და კიდევ მინდა კითხო სპეკულაციებთან დაკავშირებით, გასულ წელს გაკეთდა განცხადება, რომ თავიდან ეს ყველაფერი მთავრობამ ყოველ შემთხვევაში პანიკას დააბრალა და თქვა, რომ ეს ძირითადად პანიკამ და აჟიოტაჟმა გამოიწვია, ასევე სპეკულაციებს ჰქონდა თუ არა ადგილი ამ დროს, როგორც წესი ვიღაცები, როგორც ამბობენ, ხელს იქფლობენ ამ პროცესებით. ზოგადად გაცვლით კურს, სავალუტო კურს განსაზღვრავს ბანკთაშორისი ბაზარი ყველა ქვეყანაში. ბანკთაშორისი ბაზარი, ანუ ბანკები, რომელიც არის ყველაზე მსხვილი ოპერატორები ამ ბაზრების. ნუ რანაირადაც კარგად ინსტიტუციურად არ უნდა იყოს მოწყობილი ეს ბაზარი, ბირჟის სახით იქნება ეს, თუ ელექტრონული სისტემის სახით იქნება ეს, რანაირად კარგად არ უნდა იყოს მოწყობილი, სპეკულაციის ელემენტს აქედან ვერ გამორიცხავ. გამიგეთ? თავარია რომ ეს არ იყოს გადამწყვეტი ამ პროცესში. მე ვთვლი რომ ვერ ვიტყვი და თავს ვერ დავდებ, რომ სპეკულაციის ადგილი არ აქვს დღევანდელ პროცესში, მაგრამ მე მაინც გონია, რომ ეს სპეკულაცია უფრო მერე ბანკთაშორისი ბაზრის მიღმა ბანკნოტურ ბაზარზე და ვთქვათ
ბანკებსა და კლიენტებს შორის ურთიერთობაში შეიძლება უშუალოდ რაღაც ამის ელემენტები იყოს უფრო მნიშვნელოვან წილად, ვიდრე თვითონ ბანკთა შორის ბაზარზე, სადაც ოფიციალური კურსი ისაზღვრება. მე ვთვლი, რომ ალბათ კომუნიკაცია იქნება ის მექანიზმი, აქტიური და ეფექტიანი კომუნიკაცია საზოგადოებასთან იქნება ის მექანიზმი, რომელიც დააცხრობს აჟიოტაჟურ და უფრო მომდენო ეტაპზე უფრო სერიოზულ პრობლემას, პანიკურ განწყობილებას. ანუ ამ ეტაპზე ხა გასუტრეთან შედარებით ისეთი პანიკის ნიშნები არ შეინიშნება. ეს რას ნიშნავს, რომ საზოგადოებამ დეკემბრის დასაწყისში იყო სერიოზული? ანუ არა, დეკემბრის დასაწყისში, როცა პირველად ხდება. ამაში არ წელს გეკითხებით. წელს უკვე წელს ჯერჯერობით ამას ვერ ვხედავ, მაგრამ თუ ტაბლოებზე ხედავთ? არა, ტაბლოებზე ეცით რა, ეს ზოგადად გადამცველი პუნქტები ყველაზე უფრო ასე ვთქვათ, სწრაფად და თავის ინტერესებში კომერციულად აკეთებენ რეაგირებას ამას. კომერციულ ბანკებში, როგორც წესი, გადამცველ ბანკებში, გადამცველ პუნქტებში უფრო მაღალი გაყიდვის კურსებია და ამას ჩვენ შევეჩვიეთ უკვე. მაგრამ ეს მინდა გითხრათ, რომ ეს აბსოლუტურად გაუგებარია, იმიტომ რომ კომერციული ბანკებისთვის არ არის ვალუტის გაცვლის ოპერაცია შემოსავლის ძირითადი წყარო. ხომ და ნუ ასეთი მაღალი კურსის გაყიდვის, ასეთი მაღალი კურსის დაწესება იგივე დავშვით კონვერტაცია ცესხის გადახდის დროს თავისთავად ზარალდება ადამიანების დოლარში ეს არ არის მათი მხრიდან ასე ვთქვათ ტოლერანტული დამოკიდებულება კლიენტის მიმართ. სხვა არის გადამცველი პუნქტისთვის თავარი შემოსავლის წყარო ეს არის, გამიგეთ? ამიტომ ის თილობს რომ რაღაცნაირად კლიენტი მოგებაც ნახოს და თან ამავე დროს ისეთი ასე ვთქვათ კურსები გამოაცხადოს, თუ შეიძლება ასე ვთქვას, რომ ასე თუ ისე მყიდველი შეწდეს მას, მაგრამ როცა მყიდველს ეუფლება უკვე პანიკური და აჟიოტაჟური განწყობილება, ის უკვე აღარ უყურებს. ანუ იმის თქმა მინდა, რომ გადამცველი პუნქტები თვითონვე ხანდახან ხელს უწყობენ აჟიოტაჟის ჩამოყალიბებას, რომ მერე ასე ვთქვათ კლიენტი აიძულონ მაღალ ფასად. ცემაში რეკლამის დროა, ჩვენ ეროვნული ბანკის მონეტარულ პოლიტიკაზე კიდე გადაცემის მეორე ნაწილში უფრო დეტალურად ვისაუბრებ. დაგვალოდეთ, ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დაბრუნდებით. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. მე შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიკში. ჩვენი გადაცემის სტუმარია ეროვნული ბანკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი პროფესორი მერაბ კაკულია და ჩვენ საუბრობთ იმაზე, თუ რა ხდება სავალუტო ბაზარზე. ბატონო მერაბ, ძალიან ძნელია ალბათ პროგნოზის გაკეთება, იმიტომ რომ ამ თემაზე ყოველთვის უჭირთ ხოლმე პროგნოზის კეთება, მაგრამ მაინც არსებობს ალბათ რაღაც ღვარი, რომლის იქით არ უნდა წავიდეს ეროვნული ვალუტა, თუ შეუძლებელია ამის თქმა? ეხლა შეგვიძლია რაიმე პროგნოზის გაკეთება, რა შეიძლება მოხდეს? კონკრეტული ნიშნულის შესახებ პროგნოზი გაკეთება ძალიან ძნელია. მაგრამ არის ზღვარი რაღაც, რომ აი ზღვარს იქით. ეგეთი ზღვარიც, ასე ვთქვათ, ეს მოთხოვნამ და მიწოდების თანაფარდობა უნდა განსაზღვროს. ესე იგი, ზემოქმედება პროცესზე შეიძლება ამ ორ მხარეზე რაღაც პოლიტიკური ინსტრუმენტების საშუალებით ზეგავლენის მოხდენის გზით. ماشي, რა ინსტრუმენტები გვაქვს, რომ რა გავლენა შეგვიძლია მოვახდინოთ ეკონომიკაში? Ну, აი, მოდით მიწოდების მხარეს შევეხოთ, ხო? Ну, პირველი, ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის ის, რომ საინვესტიციო აქტივობა გაიზარდოს, ანუ უცხოური ინვესტიციები რა შეიძლება მეტი შემოვიდეს. ეს, ანუ მოცულობით, თქვათ, ეს უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს, ვიდრე თქვათ ფულადი გზავნილება. აი, გრანტები, ტრანშები ამ შემთხვევაში. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ესე იგი საინვესტიციო ასე ვთქვათ პროგნოზი თითქოს პოზიტიურია 2015 წელს. აი, მე მაგალითად ნამდვილად ვიცი, რომ სადღაც მარტიდან მარტ-აპრილში ძალიან სერიოზული ინვესტიცია ჩაიდება. საუბარია ახალი გასადენის მშენებლობაზე, რომელიც საქართველოს ტერიტორიას სადღაც აი ამ პერიოდში მოაღწევს და შესაბამისად საქართველოში ძალიან დიდი ოდენობის ჩვენი ბაზრის მოცულობის გათვალისწინებით დიდი ოდენობის სავალუტო რესურსის კონვერსიის ასე ვთქვათ ამოცანა დადგება. ანუ ეს
გარკვეული პოზიტივი შეიძლება განვიხილოთ. Ну, უნდა ვარაუდოთ, რომ იქნება ალბათ სხვა საინვესტიციო ნაკადებიც. Მოკლედ, სახელმწიფო პოლიტიკა უნდა იყოს ფოკუსირებული წელს განსაკუთრებით, რომ აი ინვესტორების დობა შენარჩუნებული იქნას, ან გამტკიცებული იქნას, როგორც გინდათ ისე აღიქვით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე მომენტი ეს არის ექსპორტის ხელშეწყობა. სამწუხაროდ ექსპორტის პოლიტიკა საქართველოში ძალიან ეკლექტურია. ანუ არ არის თანმიმდევრული, ჩამოყალიბებული, ინსტიტუციურად უზრუნყოფილი და სამწუხაროდ ეს თავის შედეგებს იძლევა. Ну, რუსეთი არა, მარტო რუსეთი არა და მარტო რუსეთზე რომ ზუსტად ეს თელი აქცენტი გაკეთებული, იმიტომ არ რომ ეხლა ამდენში ვარ, კიდე შეიძლება სიტუაცია კიდე გართულდეს, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა გზავნილების მხრიდან დაგვარტყა რუსეთის კრიზისმა ჯერჯერობით, იმიტომ რომ ექსპორტის მხრივ 2014 წელი საუკეთესო იყო რუსეთთან, რუსეთში ექსპორტის მხრივ გაიზარდა მნიშვნელოვნად, ძალიან სწრაფად. ანუ სულ რატომ ხარია რუსეთის კრიზისის საკუთრება? რუსეთის კრიზისმა 2015 წელს არა მარტო შეიძლება უკვე ეს აისახა ჩვენზე გზავნილების არხით და ექსპორტიც თუ შემცირდება, ის ყველა ნიშანი არის, ის შაშან სიმწრით გაზრდილი ექსპორტი წელს ისევ შემცირდება. ბუნებრივია, რუბლის კრიზისი იქნება თავისთავად შემცირდება, ცხადია შემცირდება, ხო? ამიტომ ანუ რუსე პოლიტიკის ფოკუსირება, რომ მოდეთ აი რუსეთზე და რუსეთში ექსპორტზე ავიღოთ ორიენტაცია, არასწორია. დივერსიფიცირება განსაკუთრებით ახლა მას შემდეგ რაც უკვე ეს შეთანხმება ღრმა და ყოველმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ ძალაშია, უკვე თვითონ შეთანხმება ძალაშია და ალბათ საჭიროა რაღაც კომპლექსური ღონისძიებების შემუშავება, რომ ეს შეთანხმება მაქსიმალურად გამოვიყენოთ ჩვენ, ხო? ეს მე რა შეიძლება გზავნილებზე ჩვენ ვერაფერს ვერ ვიმოქმედებთ, იმიტომ რომ ნუ ეს საგარეო ისეთ ფაქტორია, რომელიც იმ ქვეყნის მდგომარეობაზეა დამოკიდებული. ეხლა მოთხოვნის მხარეს შევხედოთ, ხო? Ну, საბიუჯეტო ისევ დღის წესრიგში და აქტუალურია საბიუჯეტო ხარჯების რითმულად და თანმიმდევრულ საბიუჯეტო პოლიტიკის თანმიმდევრულად გატარების საკითხი. ისევ აქტუალურია. ამ ხრივ თავრობა შეუძლია რაღაცა ოპტიმალურად იმუშაოს უფრო და უფრო დაარეგულიროს ეს პროცესი, რომ არ დაგროვდეს ეს ხარჯები და მეერე ერთბაშად გასაწევი არ გახდეს. არასწორი დაგეგმა არის ბიუჯეტის თუ მენეჯმენტის პრობლემა ამ შემთხვევაში? იცით რა, დაგეგმა შეიძლება სწორია, მაგრამ მე მენეჯმენტის პრობლემაა, იმიტომ რომ მენეჯმენტი მარტო ფინანსამინისტროს თავრობაში უნდა მოხდეს ამის კოორდინირება, ხო? ბუნებრივია ეროვნულ ბანკს თავის მხრივ შეუძლია ამაში დადებითი როლი ითამაშოს, უფრო აქტიური და მობილური კომუნიკაციით საზოგადოებასთან. იმიტომ რომ საზოგადოებას არ უნდა მიეცეს, საზოგადოება არ უნდა ჩავარდეს იმ მდგომარეობაში, როდესაც მას ასე ვთქვათ დაეუფლება აბსოლუტური უიმედობის განცდა. ანუ აუცილებელია, რომ ეროვნულმა ბანკმა გააკეთოს განმარტება, რა ხდება? სისტემატურად უნდა იყოს რაღაცა ურთიერთობა, რაღაცა ახსნა განმარტება, რაღაცა. მე კიდე ხას უსვამ, ინტერვენციებს არ გულისხმობ, თუმცა რაღაც მომენტებში შეიძლება ინტერვენცია მათ შეასრულოს კომუნიკაციის ფუნქცია. ანუ რაღაცა ინტერვენციამ შეიძლება იმედიანობა, იმედი გააჩინოს და რაღაც ოპერატორები, ბაზრის ოპერატორები რამდენადმე დაამშვიდოს, მაგრამ ეს ბუნებრივია შეიძლება გაკეთდეს იმ შემთხვევაში, როცა ყველაზე მორგებული იქნება ასეთი ინტერვენცია. ნახან საგარეო ფაქტორებზე საუბრობთ, იგივე ნავთობის ფასის კლება, ყველა ამბობს იმას, რომ უნდა გამოვიყენოთ ჩვენთვის და ეს არის კარგი, დავშოთ ჩვენი პატარა ქვეყნის ეკონომიკისთვის. ეს როგორ ახდენს გავლენას ვალუტაზე? ახდენს გავლენას იმდენად, რამდენადაც ნავთობპროდუქტები არის ერთ-ერთი ძირითადი საიმპორტო კატეგორია. ანუ თუ იმპორტის ღირებულება შემცირდება ფასის გამო, ბუნებრივია ეს საგადასახდელო ბალანსზე დადებითად იმოქმედებს. მეორე თემა როგორია საწვავის ფასები ქვეყანაში? მაგრამ ნუ ეს თემა, ეს ცალკე თემა, ამას არ ვეხებ, რაც გვიჯდება ჩვენ მისი შემოტანა, მე როგორ ყიდიან, ეს ალბათ ცალკე საუბრის თემაა, ხო? ეს დადებითია, მაგრამ არ უნდა დაგვაწეს, რომ არის სხვა იმპორტები. შეუძლია ეს გზავნილები დააბალანსოს იმდენჯერ ისეთი ასე ვერ
ჩამოყალიბდებით, რომ თქვა იმანის დააბალანსოს, ხო? ბალანს საგაცხადო ბალანს აქვს, ესე იგი, მიმდინარე ანგარიში და კაპიტალური ანგარიში, ხო? Ну, აქ ასეთი, ასე თქვა, კორელაციის გაკეთება ძნელია, მაგრამ ცხადია, რომ თუ ჩვენ იმპორტის ნაწილში შეგვიმცირდება ხარჯი საწვავის, თქვათ, ხო? ანუ ეს ვალუტის მოთხოვნაზე დადებითად იმოქმედებს და თუ თქვათ, გზავნილები შემცირდება, ეს ვალუტის მიწოდებაზე იმოქმედებს ვარყოფითად და საბოლოო ჯამში, როცა ამისი სალდოს გამოყვანა მოხდება, ცხადია დადებითი ფაქტორი, დადებითმა ფაქტორმა შეიძლება გადაფაროს ის კონკრეტული ვარყოფითი ფაქტორი. მაგრამ მთლიანობაში უნდა შევხედოთ ამ სიტუაციას და არა ცალკეული კომპონენტების მიხედვით. გასაგებია. Ანუ ჩვენ ჩამოთვალეთ მთელი რიგი ფაქტორები, მაგრამ უფრო მეტად აქ ობიექტურ მიზეზებზე გავაკეთე აქცენტი, ანუ საგარეო ფაქტორი, რომელსაც ვერაფერს ვერ უსვამთ, მაგრამ თქვენ ამ მაინც აიყო საუბარი იმას, რომ ეკონომიკაში არის პრობლემები, კიდევ ტურიზმის კუთხითაც. ამან მოახდინა თუ არა გავლენა, იმიტომ რომ შემცირებულია როგორც სტატისტიკა აჩვენებს. აუცილებლად, იმიტომ რომ ტურიზმი არის მომსახურების ექსპორტი და ჩვენ ახლა ამ აქამდე ვსაუბრობდით საქონლის ექსპორტზე და ტურიზმი არის მომსახურების ექსპორტის ესე ძირითადი სახეობა საქართველოში და ის მნიშვნელოვნად აბალანსებს საქონლის ექსპორტში წარმოშობილ დისბალანსებს. მთელი ამ ბოლო წლების მანძილზე ძალიან დიდ როლს თამაშობდა. სხვა შორის, გასული წლის ბოლოს ტურისტული ნაკადის შემცირება სეზონურობით, ნაწილობრივ და ნაწილობრივ სხვა მიზეზებით ვარყოფითად იმოქმედა ლარის კურსზე. ახლა წელს თუ კარგი ზამთრის სეზონი გვექნება ტურიზმის, ხო? ეს ცხადია გარკვეულწილად და დადებით გავლენას მოახდენს შიდა სავალუტო ბაზარზე. ბოლოს აი მივდივართ იქ, რომ ეს ეროვნული ვალუტის გაუფასურება შესაბამისად იწვევს ინფლაციას, მიუხედავად იმისა, რომ 6%-იან ნიშნულს ჯერ არ მიუახლოვდით. შესაძლებელია 5%-ია 2015 წლიდან მიზნობრივი ინფლაცია 6.5%-ია. აი ამ 6%-ს როდესაც მიუახლოვდებ. 5%-ს უკვე ახლა. ხო, მაგრამ 6%-ია ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი. ეხლა ამჯერად ეროვნული ბანკის მიზნობრივი ინფლაციის მაჩვენებელი 2014 წლის შეადგენით იყო 6%. ეხლა 2015 წლიდან არის 5%. ხო, მოკლედ ფასების ზრდა მოსაოდნელია თუ არა, უკვე გაიწია რაღაც პროდუქტებზე ფასემა იმპორტზე ორიენტირებულ ქვეყანაში, როგორც არის საქართველო, ცხადია, რომ ნაცვლითი კურსის ესეთი დაღმასვლა უნდა აისახოს ფასებზე. ხო? აი ხა დეკემბრის ინფლაციას თუ შევხედავთ, მან შეადგინა სულ რაღაც 2% წინა წლის დეკემბერთან. მარჩის საგანგაშოარი, მაგრამ ფასები სურსათის ფასებმა 2.5-ი, მაგრამ ნუ თუ გავითვალისწინებთ, როგორ ხდება ინფლაციის სამხრეთ ფასების ინდექსის გამონდარიშება, ახლა დეტალებში აღარ ხედავ, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ დეკემბრისთვის ბოლო დეკადა, ბოლო დეკადის სიტუაცია სრულყოფილად არაისახა ფასებზე და ალბათ უფრო საინტერესო იქნება იანვარში რა მოხდება. ნუ ჩემი ვარაუდით იანვარში ინფლაციის ტემპი უნდა დაჩქარდეს, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ ნავთობის ფასების სისტემატურ კლებას, რომელიც ნელა მაგრამ მაინც თანმიმდევრულად საქართველოსიც შეინიშნება, ეს რა თქმა უნდა გარკვეულწილად ინფლაციის მაჩვენებას დაწევის მიმართულებით მოახდენს გავლენას, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ინფლაცია არის ფასების საშუალო დონის და არა რაღაც ცალკეული სასაქონლო ჯგუფების ფასების დინამიკის ცვლილება, ხო? აქედან გამომდინარე, შეიძლება 5%-იან მაჩვენებლის მიღწევა მალე არ მოხდეს. და თუ ეს ასე იქნება, მაშინ ეროვნული ბანკი ცხადია თავის მონეტარულ პოლიტიკას არ გაამკაცრებს, სანამ არ მიუახლოვდებით იმ ეხა შერბირებულ პოლიტიკას. ნუ ახლა გრძელდება ისევ ის პოლიტიკა, განაკვეთი რეფინანსირების არ შეცვლა, მოგესალმებით. მაგრამ როგორც კი ინფლაციის რისკები გამოიკვეთება, თუნდაც ლარის კურსის კლების გამო, ხო? ბუნებრივია, რომ ბანკი მოახდენს ამაზე გავლენას. და კიდევ ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა, რაც აწუხებს მოსახლეობას, ის არის კრედიტები, ვისაც აქვს დოლარში აღებული, მათ ძალიან გაუძვირდათ. სხვაობა არის რიგ შემთხვევაში 100 ლარზე ზემოთ. აი ეს ორი სხვა ჩერს მეც ვარ, ასე რომ ეს ყველა პრობლემაა. რა, ანუ ამ შემთხვევაში რა გამოსავალი არსებობს? შესაძლებელია, რომ ბანკებმა თავად დავშოთ, რა ვიცი, არ ამგონია, მაგრამ პროცენტი დაწიონ, ან როგორ შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს, იმიტომ რომ ეს ადამიანები თავისთავად ზარალდებიან. პროცენტს ახლა მოქმედ კრედიტებზე ბანკები ცხადია არ დაწევენ.
Procentis dacevaza da restrukturizaciaze saubari iqeba mashin, rotsats krediti problemuri xteba da. Gadadis uimedos kategoriashe. Mashin sheleba ragatsa komunikatsia bankta. Khoma gram tsveni upleba tsho irgveva, imtoro seriozulat davsho. Ara, nu es me rotsa me avige, vtkvat krediti impirobebs zapirobebsats avige, mashin me avige es bankmats aigo tavis khvib savalutoriski da mets avige savalutoriski, kho? Anu me chemze varqobitat imokmedebda kursis datsema bunebrivat da bankze varqobitat imokmedoba imokmedebda ro gamqarebulebs kho ai eg ma interesebs im shemtkhovashi tu magalitad gamqarda lari mashin banks ak upleba shetsolos imas udes khol shekrulebashi ro sheulia davshot gadakhedos mas tavisi survili shesapamisat me fikrop rom aset khol shekrulebas mokhvarebelma kheli anu da moatseros anu is khol khol shekrulebashi egre martali მე მაგალითად ყოველთვის ურჩევ ჩემს კოლეგებს და ვინც მე კითხება რომ ასეთი გაურკვეველი ჩანაწერი რომ ხალხრივად შეიძლება ხელშეკრულებაში არ დევს ეგა არ დევს ჩემ ხელშეკრულებაში სასწაული იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა ხელშეკრულებაში დევს რომ ბანკს აქვს უფლება შეცვალოს თუ დევს მან უნდა დაგისაბუთოს რატომ შეცვალა დაგისაბუთოს უნდა რატომ შეცვალა ესე არ არის ხა მართლაც რომ შეცვალოს ყოველგვარი мотиваციის გარეშე თუ სადაო იქნება ეს თქვა იურიდიულად სადაო თუ იქნება ეს ცალსახათესი არ არის რომ აი ბანკი რომ შეცვლის ამას არაფერი არ ეშველება შეიძლება ეიდაო ამასთან და იგივე დავშოთ ეროვნულ ბანკში გარ დაიცვა საკუთარი არის თორსტები არსებობს რაღაც მომხარებელთა უფლებების ქვეგანაყოფი რომელიც მომხარებელთა უფლებებს იცავს კი ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლდება ვადნო მერავ და მე მინდა იგივეთი კითხვა დაგისვა რაც დასაწყისში თქვი გავაკეთოთ პროგნოზი როგორც აი მოკლე ძალიან შესაძლებელია პანიკა და რა უნდა გააკეთოს მოსახლეობამ დაელოდოს მოვლენების გამითარებას პირველი რასაც მე ურჩევდი მოსახლეობას პირველ რიგში თვალი ადევნოს ოფიციალურ გაცვლით კურსს. იმიტომ რომ ოფიციალურ გაცვლითი კურსი არის ობიექტური. ხო, მაგრამ თუ იმ კურსით ვერსად ვერ ვიყიდი დავშოთ დოლარს. ანუ ადევნოს, იმიტომ რომ თუ არ მივა, ვთქვათ, კლიენტი და 1 დოლარში 2 ლარს არ გადაიხდის, ის გადამცველი პუნქტი მესვეური იძულებული იქნება, რომ დაუახლოვოს ოფიციალურ გაცვლით კურსს. ოფიციალურ გაცვლით კურსზე რატო ვაკეთებ ასეთ აქცენტს? იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი ოფიციალურ გაცვლით კურსი ყველაზე რეალურად ასახავს ბაზრის ყველაზე მსხვილ სეგმენტზე, ბანკთა შორის სეგმენტზე არსებულ სიტუაციას, ხო? ის რა თქმა უნდა ბანკთა შორის საბიტუმო ფასია ის უცხოური ვალუტის საცალო არის უშუალოდ, როცა გადამცველ პუნქტში მიდიხარ, მაგრამ დიდი ასე ვთქვათ ამპლიტუდა არ უნდა იყოს წესით. ამიტომ თუ თვალს გაადევნებენ იმას და შესაბამისად თავის მოთხოვნას ან მიწოდებას დააკორექტირებენ იმ დინამიკით, რასაც ოფიციალური კურსი აჩვენებს, მე მგონი, ნუ პანიკის და აჟიოტაჟის ეფექტი უფრო ნაკლები იქნება ეს ასეა. რაც შეეხება ზოგადად პროგნოზს, მე ძალიან გამიჭირდება ასეთ პროგნოზის გაკეთება. თუმცა ადრე 1-2 თვის წინ უფრო მინდა გითხრათ, უფრო თამამად საუბრობდი რაღაც თქვა წონასწორობის კურსზე, მაგრამ მე რასაც უყურებ, მე ხედავ, რომ ეს ფაქტორები განსაკუთრებით ეკონომიკის საგარეო სექტორში შექმნილი პრობლემების პროგნოზირება ძალიან რთულია. ერთს კი ვიტყოდი, რომ ალბათ ჩვენ უნდა შევეჩიოთ იმას, რომ აი ხანგრძლივი გაცვლითი კურსის ხანგრძლივი სტაბილურობის პერიოდები, რაც ჩვენ ქონდა წინა წლებში, ალბათ ესეთი პერიოდები აღარ იქნება. და ანუ ჩვენ უნდა შევეჩიოთ აი ტურბულენტობას კურსის, იმიტომ რომ თელ მსოფლიოში ჩვენ ახლა ვართ, ერთხელ თქვი და გავიმეორებ კიდეც ღიათერში, რომ ჩვენ ვართ გაცილებთ უფრო მეტად ინტეგრირებული გლობალურ ფინანსურ სივრცეში, ვიდრე 10 წლის წინ და 15 წლის წინ ვიყავით. ამიტომ იქ როცა შტორმია ამ გლობალურ ფინანსურ სივრცეში, ხომ? ჩვენ ვერ დავრჩებით მიღმა ამ პროცესების, გამიგეთ? აქედან გამომდინარე, უნდა შევხედოთ ამას ასე, რომ როცა გლობალური ტრენდი მიდის, ვთქვათ, ძირითად სავაჭრო პარტნიორების ვალუტები დევალვირება ხდება,
თუ დევალვირება თქვათ არ ხდება და ხდება რაღაც შედარებით უფრო ზომიერ ფარგლებში ცვლილება, უნდა შევეგუოთ იმას, რომ ჩვენი ვალუტის გაცვლითი კურსიც დაახლოებით ასეთივე ტრაექტორიით იმოძრავოს. აქ მინდა კითხოს, ყოფილი ხელისუფლების პერიოდში ანუ არ იყო საგარეო ფაქტორი, როგორ ეჭირათ ლარი მაშინ? არა, მაშინ საგარეო ფაქტორები, საგარეო და საშინაო ფაქტორების ურთიერთქმედება სხვანაირად იყო, როგორც ახლა ასე არ იყო. ახლა წარმოიდგინეთ, რუსეთიდან ირიცხებოდა ჩვეულებრივ თვეში ირიცხებოდა 60 მილიონი. 60-ში საშუალო დაახლოებით, რა, 55-60 მილიონი ირიცხებოდა, ხო? წელს ახლა წლის ბოლოს ჩამოირიცხა აქ საქართველოში 54 მილიონი, ხო? ანუ ამას იქ იმ დროს მიუხედავად ჩვენი მათთან დაძაბული ურთიერთობისა პოლიტიკურად მაინც ხდებოდა ეს, ხო? აი ეს ერთი მომენტი, ხო? მეორე მომენტი ეს არის, რომ ექსპორტში იყო უკეთესი მდგომარეობა. აი განსაკუთრებით ამ რეექსპორტის გამო მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ დიდი თანხები რჩებოდა საქართველოში ამ ავტომობილების რეექსპორტის. ეხლა რომ პრობლემები შეხვდით, ეხლა ავტომობილების რეექსპორტი ალბათ ამ წელს კიდევ უფრო დაავადდება. თუმცა თანამედროვე პოლიტიკა ალბათ საქართველოს მთავრობასა და ეროვნულ ბანკს შორის აუცილებელია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიტუაცია სჭირდება ძალიან ფრთხილი, გააზრებული და კოორდინირებული მაკროეკონომიკური მენეჯმენტი. და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი ხელისუფლება მონეტარულის და აღმასრულებელი ხელისუფლების შეძლებს, რომ როგორმე ამ სიტუაციას აუღოს და იმ შტორმში, რომელშიც ჩვენი პატარა საქართველოს ეკონომიკა, ასე ვთქვათ, მოყვა, იმ შტორმში ჭორომებს და კლდეებს არ შევასკდებით და სიტუაცია აბსოლუტურად უმართავი არ გახდება. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ეროვნული ბანკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი, ფინანსური სტაბილურობისა და კონკურენტუნარიანობის კვლევის ცენტრის დირექტორი პროფესორი მერაბ კაკულია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით დაბრუნდებით. მადლობთ ყურადღებისთვის. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიკსი, რადიო იმედიც პირდაპირ ეთერში.